ჩემმა ძმაკაცმა ზაზამ ხიდეშას ერთ-ერთ გადაღებაზე ფეხბურთის ბურთი მოიგო. დავაი, just, მეგობრებო, just ზაზა არის იუთუბერი, გამოიწერეთ ზაზას არხი და არა მხოლოდ იმისთვის, რომ უბრალოდ გაერთოს, არამედ თავისი გეგმა რომ განეხორციელებინა, ბავშვებისთვის ფეხბურთის ტურნირი ჩაატარა. აი შენ იწყებ? ხო. და წესები ამახსენე ვინ და დამაცადე თავიდან. მერე შენი ბაზრი რამდენიც გინდა, აი ბაზარი არა. წესები ამახსენე თავიდან. აი ეს კაცი არის იუთუბერი სერგიო, რომელიც ჩემსავით აკეთებდა ვლოგს. მაღლა ამოახედე, ე, კამერამენ! ვა, საღო ტიგო, საღო, საღო. კაროჩე, ხალხო W ტიქსონა, დაწერეთ ეგრევე. კაროჩე ხა ვატრიალებთ ამ იმას ბორბალს ესე დავატრიალებთ, და ესე გამოაჩინე კარგად. ვინ იწყებს თამაშს, აბა ვნახოთ. სერგიო აიწყებს თამაშს? სერგიო? სერგიო ეთამაშება. Oh shit. გამოაჩინე რო გაიტანო. სერგიო, სერგიო, სერგიო! აიღო. მიდი! ბოლო დარჩა, ბოლო არის. მაქსიმალურად! აა, ბიძა გადავიდა შემდეგ ტურში. არ და კაი ახლოს იყავი. მეტი მადლობელი ვარ ძმა. ძალიან ახლოს იყავი. მოდი იცი რას ვიზავ ეხლა? ვლოგი ძალიან მოსაწყენი რომ არ იყოს, ამ ფეხბურთის მომენტებს ნაწყვეტ-ნაწყვეტ განახებთ. აა, შენ უნდა დაიცი რო ვიღაცას დაიცა. მე ამოვედი ძმა, აგე. შენ მეკარე უნდა იყო თუ ეხლა შემტევი? არა, არა, ეხლა ის უნდა გავაკეთოთ. ანუ ჯეირანი უნდა ვითამაშოთ, ეხლა მე დაამო. არა, მონეტა უნდა ააგდო. არა, ჯერ ჯეირანი და მერე მონეტა უნდა ავაგდოთ. ეგრე არის. ჯეირანი! ო, მოვიგე. აგე დაბლითა ეს მხარე უნდა მომივიდეს ეხლა მე. ო, დაიცა აბა რა მოვა. ო, მე ამოვედი, კაი. ბოლომდე გავექანო და ო, ზაზა, რა ერთი ბიჭო, ცოტა დააბნიე რაღაცა ის ვინ არის? ჩაახვიე ზაზა! აუ ტიპი რანაირად ბრწყავს. ო! აუ, ჩემი კაი. ბოლოს ზაზამ რა თქმა უნდა. დაიღე! აა! და ამოვიდა გიო, ამოვიდა ტოგონიძე. აა, ტიქსონა? ტიქსონა თუ ტატო? მე. ტატო ამოვიდა. აბა ვინ არის მზად? საწყალი ტატო. აა, ითვლება მაინც, ითვლება. აა, აიღო. მეკარე იგებს ჯერ. ერთი თუ აიღო, ეხა გადადის ტატო. ტატო მიდი! ო, გავიდა! მიდი და აიღო! ტატო გადავიდა შემდეგ ტურში. რა არის? ოპა, ტიგო რა არის? მე ურტყავ. მე არა, შენ რა იქნება, მეკარე იქნება თუ დაარტყავ? დავარტყავ ხო და მე დაარტყავ. მათე. აი არ დავარტყავ ძალიან. დაარტყე რაც გინდა რა. ო, პირველი გოლი გაიტანა ტიქსონამ. აი ჯერ მოურჩეთ და ო, ეს This is the worst thing I've ever seen in my life. ო, ქსო გადავიდა ტიქსონა შემდეგ ტურში. საღო მაგარი იყავი, მოდი წამოგეყენო. დამაცადეთ ძილიო აქ. არ ბიძინა ზაზა, ტატო და ტიქსონა და ეხა რომელიმე უნდა ამოვიდეს ეხა აქედან. აბა ნახოთ პირველი ვინ არის? პირველი ვინ ითამაშებს? მე ვარ ერთი. ისა? მე ვარ. ტატო? კი. ტატო ამოვიდა პირველ ტატო ითამაშებს, ვიღაცას ეთამაშება, აბა ვნახოთ ვის. ზაზა. ო, ტატო და ზაზა. რა? მოდი. ჯეირანი. ო, ჯეირანი. ო, წააგო. ზევით ამ მხარე ძალიან მიმართლებს. ო! გამოიწერ, გამოიწერ. გამოიწერ, არა იყო. აა ის ტატო ირჩევს. რას იზავ აბა? დაარტყა თუ ჩადგები? რომელი გინდა? დაარტყავ? ო! ოპა! კაი ერთი აიღო. ქამბექის დროა. მზად არ ვარ, მაგრამ აუ, ჩამდაბა. ამაყენე რა ჯიგარო რა. სულ ჯეისაო, მორჩებით და მე. რა ვინც იყოს. ო! ო, ბიძინა გადავიდა. ჩადექი! მე მეკარეში არ მინდოდა. ჩადექი! ეს აღარ ითვლება, მაგრამ პროსტა არტყავ ეხა? Stop it. Get some help. ხო ესენი და ის თამაშობენ. ა, ფეხსაცმელი გავაზრო, ნახე და ისა. გამარჯობა. ფეხსაცმელი როგორ გადაუვარდა, ეგ იყო საინტერესო ხო. ფეხსაცმელი გადაუვარდა. ფეხსაცმელი ცუდად ვარ. აა მეც არ დაგვინახავს ხო მეგობრებო? უბრალოდ მოგეჩინათ რა. უ! მიდი ტატო, ოთხი დაგრჩა. ო! ტატო, ტატო! ტატოსკენ ვარ. აუ! 2-1 იყო, სამი დარტყმა უკვე. 2-1. აბა ვნახოთ. ნახოთ. ო, აიღო. 2-2 არის. დავაი! ო, მაინც გავიდა, მაინც გავიდა. ორი თუ გაიტანე ისა იგებ ვაფშე. მიდი დაიცა აბა ეხა უნდა დაარტყას. აბა ვნახოთ. აიღო 3-3 არის. ო, კიდე აიღო. აო, ბიძომ გაიმარჯვა. ბიძო! ჩემპიონატი. ბიძო! აი, თან დავიწყოთ ეხა ხალხო. ე ბიჭო, შენ ნახავ შემდეგ. აი. ამასაც გამოგივა, გამოგივა. არ იცი დანი. აიყო. ტურნირში საკმაოდ ბევრმა მიიღო მონაწილეობა. სულ ახალ-ახალი მსურველი გვემატებოდა. ჩვენი მიზანი იყო, რომ უბრალოდ ბავშვები გაგვეხიარულებინა. ბევრი საინტერესო და სახალისო მომენტი დაგვიგროვდა. რა ცუდად ისროლა. ცუდია, ცუდია. ზოგიერთს გაუმართლა. ო, გადავიდა შემდეგ ტურში, ფინალში გადავიდა. ზოგიერთს ვერა. აა, შტანგა. მაგრამ ამასობაში დამატებითი მოტივაციისთვის ბავშვებს აი ასეთი რაღაცა შევთავაზე. მოიცეთ, ეხა ვინ მოიგო? რა წინაზე ვინ მოიგო? და ისა მათე. ეხა ვინც მოიგებს, დავაპირისპირებ ერთმანეთთან და მოგებული მოიგებს 50 ლარს. და აა, აცილა. ბოლო შანსი. აუ, არა. იქს უნდა გადავიდა. მე ოთხი კაცი. მე სადა ვარ, ნახე სემი ფაინალს თუ სემი ფაინალს. ნუ ხო. ვაიმე. არც ისე. და თუ ძლიერად გინდა იმენა, მუდარი გინდა კი. ხო. დაიცა ორი, აცილა. დაიცა ამის მერე. აო, გადავიდა. მიდი. აო. აა. ნუ გეშინია სერგიო, ნუ. და რა ქვია შენა? ხო, ილია გადავიდა. შემდეგი რაუნდი იწყება, ხო? ჯეირანი! მოიგო. ურტყავ, ასლა ურტყავ. არა. მოიცა ბიჭ, სწორია. ო, ი ბოლოს დაიცა. ო! ო! და დროზე ავაგდოთ. ო! ლარი. წავიდა. აა ბოლო დარჩა მეკარეს. ო, კაი. მიდი, მიდი. ო, რა უნდა ამ ბავშვის მოგებას, ხო? ალბათ ასეთი კითხვა დაგებადებოდათ. მაგრამ იცით რომ მეკარე არის? ამიტომაც წინასწარ ნუ გამოიტანთ დასკვნებს. და მოიგო. საღო, საღო. კაი. მართლა დაიმსახურა. დაიმსახურა კი. 1-1. იცი სად არის? ვინ იღებს? ზაზა. ხო. გადავღე? ისა. რა არის? აი ისა, კარგად არ ჩანს. ნუ ხო ჩამნერებულია იყოს ეგრე? რამდენ პროცენტზეა ტელეფონი? რა ხდება? ცოტა არის ძალიან? კი, 5%-ზე არის. აა, სერგიოს ცი რო ბარ ეს რა აქვს ხო? რა გავაკეთოთ? უნდა დავასრულოთ და გავაგრძელოთ. მაშინ. ხო, მაგრამ ისე არ გამოვდეს, 5-ზეა ტელეფონი. ო, ეს კიდე ცალკე პრობლემაა. თუ სტრიმზე დაგვიჯდა ტელეფონი. მერე მოგვიწია რომ ტატოსთან დაგვეტენა, თუმცა ნუ ნერვიულობ, სტრიმი ცოტა ხანში გავაგრძელეთ და გამარჯვებული გამოვავლინეთ რა. მოგესალმებით ჩემო დაგიბრუნდით, დაგიბრუნდათ ზაზა. მე ფინალში ვარ! ის იყო clickbait-ი ხალხო, ნახე სადა ვარ სინამდვილეში. აი. არა, მან აღარა ვართ უბრალოდ. რაღაც დაჭირათ ეგ სტადიონი რაღაცა და გადმოვედით ამ გამოგვაგდეს. ხო და რაღაც ცვლილებებიც მოხდა რა, ვიღაცას არ მოუნდა, ვიღაცა კიდე წავიდა და იმენა მოისა ვინ შეინაცვლა, ვინ აი აი აი. აი შენ შეინაცვლე, ხო? ეს დაიჯიბრება. მე ჩემსა და ამას შორის მოგებულს, ხო? აი, ილია და ლადო! რა. მიდი დაარტყი. რო რამე ანუ ის გინდა რა. ხუთი ისა, ოპა გავიდა. ხუთი უნდა გაიტანო და ოთხი უნდა გავაზრდო. წავიდა. აა, ახლოს იყო. მიდი. აა, აუ ეს მეკარეა და აზრი არა აქვს. მიდი. მეკარე, მეკარე. არა, გარეთ. რა არ ხარ? გათამაშებელი. ოპა, მეოთხე აიღე ხო ეგა? აა, მოიხსნა. კაი, ის გადავიდა და ეს და ვინ იყო? ე, შენ? ხო. ეს არის გაგრძელება მოკლედ და ერთი აიღო კიდე. ო, მესამე თუ რამდენი იყო? მესამე იყო თუ მეოთხე? კაი, მეოთხე. მეოთხე მახსოვს და ეხა ბოლო არის. თუ აიღო მეკარე, არა! ორი გაიტანა. აუ! კი, მე ვარ 50 ლარს. წყალობელი, თქვენი გულების გამხარებელი. იდი აბა. ამოვიღოთ ახლა. ტიქსონს 50 ლარი სად არის? და მეკარგა ხალხო. აღარ არის. და ეძლევა გამარჯვებულს. ეძლევა, ჩამომართო ხელი. ილოცო. მადლობა. მე აი ესეთი ბედნიერი ბიჭია. ტიქსონა. ემოციები რაღაც გამოხატეს, როგორი დღე იყო? ძალიან მაგარი იყო ბიჭო. ძალიან მაგარი! ბოლოს აი შოუ სპიდის ის გააკეთე შენ. აი. აუ მაგარი გამისწორდა, ვიღაცა მაინცვე დავასაჩუქრე რა 50 ლარით. ძალიან მაგარი გრძნობა იყო. კაი, მოკლედ მეგობრებო, ჯერ ვლოგი ამით არ მთავრდება, იმიტომ რომ შემდეგ დღეს კიდე მოვდივარ რა აქ საშკასთან და ზაზასთან ერთად და მაგრამ ერთობით რა. მოკლედ გააგრძელე ყურება. მაგრამ მაინტერესებს ზაზა რას იზავს. შეტენ. მეც ესე დაგიკავ რა შეჭე. რა იტყვით ზაზას სკილებზე? აზია რა თამაშ ვაფშე. აბა ზაზას ცდა არის ეხლა, არაფერს არ ველოდები. მე ველოდები რომ ბურთი გადავარდება საერთოდ. A few minutes later. Easy გოლი. ჰა, გლიჯე, ეგ დავიღალეთ. სულ ეხა მე ვარტყავ. მატაობა ბანძი ტიგოსი. მახინჯაური ტიგო, ხო? იყო, გაუვიდა. საღ. კლებუთია ჩემი. რაც ბურთი ის პატრონია რა. მეგობრებო ეს ნუბიბი ესენი აზრზე არ არიან. ვითომ ტიკტოკერი არის რა. უყურე დაისწავლე, ხო ეხლა მიდიხარ რა. მიდიხარ მერე. მე ვერაფერს ვერ ხო ხედავ. მოდი. აა ესე ხარ? და მთავარია ბავშვი არ გავარტყა. იდი ტიგუშ. საღო. აა ეს კაი იყო. ვის ესრულა? თავის ყურს უსმენს. მე არა, ფოტო გინდა? ტყის ნადირი ვარ. რა პატივი უნდა შენ რა ბიჭო. აა ხო. ეხა მოვდივარ უნივერსიტეტიდან. თან ვმუშაობ და რა ვიცი ხალხო რა. ხვალე ზაზას უნდა გავყვე TMG ზონაში, რაღაც წარმოუდგენელს აკეთებს რა. თავიდან ვეუბნებოდი ისეთი არ გინდა, ანუ მაგრამ მაინც გადაწყვიტა რა. ისე რომ იცოდეთ, უკვე ვარ მესამე კურსზე და ის უნდა ავღნიშნო, რომ პირველ კურსზე როგორი გადარეულიც ვიყავი ამ უნივერსიტეტზე, ისე აღარა ვარ რა. დაიმატა ისეთი სულელური წესები, რომ რა ვიცი რა. მაგრამ ვცდილობ, რომ არ დავნებდე და წინა გავაგრძელო რა. რაც გიყვარს, ის უნდა აკეთო. დღეს არის 28 აპრილი. ჩემი სამუშაო დღე. უცებ ტელეფონზე მომდის ნოთიფიკაცია და ხვდება აი ეს. სისტემური ანთებითი პასუხის სიტყვები. You. კაცები ქერი. ეგ არის გამოვედით მეგობრებო გიორგიიდან და ამოვედი მეგობრებო მარჯანიშვილზე. ზაზას უნდა დავადგე შუა სტრიმზე. ესეც TMG-ს ზონა. ოპა. ზედ ბანდა. ზდაროვა ჩატ. აუ ჩამორთხე. კაცური ხელი. კაცური ხელი. აი მეგობრებო, მეც მოგესალმებით, ალბათ ვლოგში ჩაისმება ეს ყველაფერი. ა ვლოგში ვლოგს აკეთებ შენ? კი, სერგიოს მიუბაძე ბიჭო. აბა, რამდენზე ვართ? 31600. გუშინს მერე ხმა როგორ გაქვს? სიზმრები ხო არ დაგესიზმრა უკვე? ნიკა TMG, ნიკა TMG. მეგობრებო, თქვენ არ იცით, ანუ ყველა ვეუბნებოდით თავიდან რაღაცა რა, მეთქი არ გინდა, 100 000-ით საკმარისია თქო. არა, აიჩემო და მერე ვაკეთებდით აი ამ დიზაინს overlay-ს რო ხედავთ ზემოთ. იმდენი ფეილი მქონდა რა, რომ ბოლოს მე უკვე დავნევდი მეთქი რაღაცა Gemini-ს ვაგენერირებდით რაღაცა კოდს ხო აზე ხარ რა, რომ გამართულად ემუშავა. და ბოლოს რაღაცა მოიფიქრე, არ ვიცი რა, რაღაცას დაუფიქრდა, ხვდები? კაი, გაგვეწერა ეხლა რა ზღვა გაჩენდა. დავიდით 32000-ზე. სერგიო ახლა გავიღვიძეო ხალხო, იმენა. ნიკა TMG ავიდით 32000-ზე. Let's go! სტრიმავს ზაზა ვკლავ და ნახეთ ამასობაში ამ კაცმა რა დაწერა. ეს კაცი დაიმასკრა ტტ გიორგი. კაი, თქვა რომ თუ ავალ 1 მილიონზე, თმას გავიმელոտებ, გადავიპარსაო რა. ე არის გამოვედი TMG ზონიდან. დაახლოებით 2 საათი გავჩერდი. მეტი ვერ გავჩერდებოდი ფიზიკურად. ხო, ესე მოდის ხოლმე და რჩება ხოლმე რა, დაახლოებით 11-ის ნახევრამდე რჩება ხოლმე. და წინაზე გამოვიდა 6-7 საათი. ანუ არ ვიცი რა უნდა ვთქვა რა. დაახლოებით ერთი თვე მაინც მომდება, რომ მილიონჯერ თქვას ნიკა TMG.